გახევა დღეს ჩვენ თამაშობთ Brawl Stars და ერთი რაღაც უნდა გითხრათ. წინა ვიდეოდან მოგვემატა 3 გამომწერის ძალიან დიდ მადლობას გიხდით. სკოლბოილანოს ვიდეო ასე რო გავარდა ძალიან მიყვარს და დღეს უფრო მაგარი ვიდეო იქნება. დღეს უნდა გავხსნათ დრაკო Brawl Stars-ში. თიმიდან გავიდეთ, ხედავთ 36 ჯემი მაქვს და 3585 და 40 უნდა გახსნას. და ეხლა გეტყვით როგორ უნდა გავხსნათ. შევდივართ კიტის მასტერში, ვიღებთ 100 კრედიტს და ეგ არის თან ბევრი ჯემის დამრჩება. აი აქ 28000-ზე ავედი მე ძალიან მალე, უნდა გითხრათ და პრინციპში დღეს ხო არა ვსულიყავი 29000 დრაკოთი. არ ვიცი. ასევე დღეს გავტესტავთ სკინს და ეს რომელი სკინია გითხრათ? ეს არის ანტივირუს 8-bit. და ეხლა უკვე ვეღარ ვითმენ. ავიღოთ ჩვენი დრაკო 22 ჯემად. წავიდა. არის დრაკო ჩვენია. მე 10 ლეგენდარი 3 ლეგენდარი მინდა. ეგ არის მითიკი. აუ მელოდი არ მინდა. მელოდი არ მინდა, როგორ გადავცვალო? ხო იყო გადასაცვლელი. Tap to try. რატო ვერ ცვლი? Switch რატო აღარ შეიძლება switch-ი? აი მაგრამ ეს ეგ ვიღაც აინტერესებს. დრაკო. მაგრამ ქოინები რო არ მაქვს რო გავაძლიერო. აი რასაც სამდეც ეგ არის. 5. დრაკო, თან მეც პირველად ვსვდი. და მელოდი არის ჩემი ახლა ახალი მრავლერი იქნება მელოდი. 1 და ვიდა. იწყება დრაკოთი. დრაკოს ავქაჩავ ამ ვიდეოში ერთი 50000-ზე, არა, 100,000-ზე ავქაჩავ, მაგრამ და უცბად ავხვალ იმას. აბა ვნახოთ, გამოცადეთ. როგორც ვიცი, შორიდან უფრო ბევრს აკლებს. ხელა რეინჯი აქვს. აბა ვნახოთ. აბა. ოუ, რა მაგარია. ამის სუპერი არის ყველაზე მაგარი. მოდი აქ. მოდი. რა უქენი ჩემი გაიტირს. მოდით აქ, ბეჭო, ვერავინ ვერ მაჯობებს. გავჩავჯდეთ, წავიდა, დავაყარე. ეგ არის. მოდით აქ, სად ხართ? აგერ ადერილი. აუ, ტიპს რას უშვები? რა მაგარია. მოკვდი რა. ახ ზონაში მიდიხარ? აი ესე, პირველი 10000. არა, ძლიერი ბრავლერი არა, ჩემი აზრით უფრო დუოში უფრო კაი იქნება რა. კენჯი 1000 ჯერ აჯობებს ჩემი აზრით. ძალიან ძლიერიც არა. მარტო სუპერით აძლიერ. მიდი აქ ცოტა გააძლიერებენ, თორე ძალიან სუსტია. დუოში იქნება რანი კაი. რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე ხო რა ფავერზე მყავს გაძლიერებული და მაგიტო ალბათ. რატო აი ეს სუსტი ალბათ. ამას ორ ტყვიაში მოვკალი, მაგრამ შორიდან რო არ ვესვდი, მაგიტო სამ ტყვიაში. რა მაგარი ბრავლერი. და კიდევ შეიდი მყავს ეგ. ასაკაჩი არა, ავქაჩი უკვე. ეგ დავაგდე ხო. Brawl Stars ვიდეოებს რო არ ვიღებდი ძალიან ბევრი რამ მოვიმატე. მაგალითად 2100. ესიც ერთ თვეში. მოდით აქ. კარგად იყავით. რა უბია. რა ძალიან ცოტა საკლებს ეს სუპერში. ჩადა. მოდი აქ. მოკვდი, ეგ არის, შენც მოდი აქ. მოდი საჩუქარი მაქვს შენთვის. აბა. ბარატიკა, მოიცა. სად ხარ ტიკა? ბარატიკა. კარგად. 2000 ვაკლებ ჩემი უკვე. 3000-ები. აი გაჩავჟეთ ჩვენ დინოზავრში და აბა სად ხარ? აი ეს ბოტისგან მეც რას უნდა მოველოდოთ. არის ესეც 21000. ოპა, 5 ვიღლით მოვიგეთ. 50,000-მდე ავალ და მერე ვაბიწყავ სინჯავთ. ოპა. ბიტ. დავიწყეთ. ეს ჩავწოთ და ქვევით. ეგ არის. მაინც ბოტები არიან. ხვდებით რა. გავასწორი. თორე პინს ვერ ვიყენებდი. არა, არ მომგლა. ვა, არ მომგლა. არა. გოდი ოქეი და ვისახელე ბიჭო. ეს რო ვიკივლე, არ შემჩნოთ, ოკეი. მოდი ბაირონ. არა, ბაირონმა მომკლა, ბიჭო. გოდით აქედან. ვაიმე, რა ცოტა მაქვს სიცოცხლე. ბიჭო, რა ცოტა მქონდა სიცოცხლე. არა, ბაირონი ძალიან ძლიერი ბრავლერი, ჩემი აზრით. ჩემს ცოტა სიცოცხლე რო აქვს, ძალიან ისა სწორი. თორე ძალიან ძლიერი ბრავლერია ხა, 10,000 რო ქონდეს მაგას სიცოცხლე, ყველა ვირავინ ვერ მოუგებს. ეგ არის. ესეც შემდეგი მოგება. შემთხვევით გამოვეთი. კი, მაგრამ არა უშავს. აბა, აქ რა მოაქვს? სტარდროპი. აბა, დალაიქეთ, გამოჭერთ არხი და ეხა ამო ლეჯენდარი. ვის რაღაცა, რა ვის არ დაულაქებიე და მაგიტო რა მოვიდა რა. აი, ხო არ გვესინჯა ჯერ? რა, ჯერ არ გვინდა. ჯერ პარი 59,000-ზე ავალ. დაიწყო მოკლედ შემდეგი მეჩი და ჩემს გორ დასპაუნდა ელ პრიმო. ეგ არის. ყოველთვის არის იქით კუთხეში ბევრი ყუთი და ეხა რამდენი არის? ეხა ძალიან ცოტა რა. არ ხის იქ წასვლა. მაგრამ რატო არ ხის ვითომ? მოდი რა. მოდი. ეს რო ურტყავენ, ელ პრიმო გაიჩიტა. რო ურტყავენ ეს პრიოსები. აბა, შემდეგი power cube. ეგ არის. ჰუგო პრო მოკლა. ჰუგო, აი ჩემს გვერდით ვინც დასპაუნდა იმან მოკლა. სახელი საიდან მახსოვს? არ ვიცი. ვახ, ვახ! გული გამიხეთქა. მოკვდით. ეგრე ვისახელი ბიჭო. ასე ყუთებს ხსნის კიდე ჭანჭკარ. თქვენ თუ გყავთ დრაკო დააკომენტარეთ. ეს გადარჩენილა. მაგრამ ჩიტანი ვეღარ გადარჩება. მოდი აქ. დრაკოს პინი აბა, აურაძის კი პინი აქვს. ეგ არის. ასევე ქართულ რანკებზე აწევა კიდე. ქართულ რანკებზე აწევა, იმიტომ რომ სამ რანკზე მყავს ახლა. 30 რანკზე 20,000-ები კი გინდა რომ გადაიყვანო, მაგრამ აი ეს 10-მდე აყვანისთვის ძალიან ბევრი დრო გჭირდება. და მიპლი, ხო კიდე მიპლი გავხსენი. თუმცა არ იცით, მაგრამ ისიც გეცოდინებათ. ეს დრაკო მაგარი მომღერალია რა. გიტარით. ოპა, ემბერი. მოდი ძმაო, ლეჯენდარის წინააღმდეგ, აბა, რომელი ლეჯენდარი მოიგებს? რა თქმა უნდა, ახალი ლეჯენდარი. რა, ემბერი ძალიან ძლიერი. კიდე ემბერი მინდა ავიღო. აძი ყოველ 30,000-ზე რო ავალ აძი, გადავიღებ ვიდეოს რა. აი ეს და 5000 გამოწერს იმედია მალე ამიყოთ. რომ 100 კონტენტ კრეატორი გავხდე. და სკინებსაც გავათამაშებ კიდე. მოდი ლამაზო. აუ, სადროს გაქრა. მაგრამ კიდე მაქვს. შენ რა გეგონა? ეგ არის. სად ხარ ეხა? აუ, ეხა მიდი და ეძები. თავი მოიკლო. რა მაგარია ჩემი. ვახ, ასეთი მაგარი მოთამაშე მე არ მინახავს. ეგ არის. წავედით. დავიდა. ესე ბოქსები დააბრუნო, რა გაიქნებ და box openings გადავიღებ. Box opening-ი არასდროს არ გადამიღია და ეს გადავიღებს სავარაუდოდ თუ ერასოდეს. ვაიმე, ამან მოკვლა კი ნახა. დამერხა მე. დამერხა მე. რა კვატი ვარ? ბიჭო, ბოტმა მოკლა. მე დაიწყო შემდეგი მატჩი. და იგივე ადგილას დავსპაუნდი. ეს. მე კიდე არ მოვკვდები. ხო. ისე კვატივით. აუ, ბაირონ, გააჩვე. უი, ბოდიშით. ჰიჰი. აი, ხო გითხარი, ძალიან ძლიერია ბაირონი. და მაგიტო მინდა ბაირონის აღება და არა მელოდის. მელოდი ჩემი აზრით არაა ძლიერი პირველ. მაგრამ ბაირონზე ძლიერი არა, ისე ძლიერი არის. ანუ იმედია მივხვდი რას ვთქვი. აი რა. ამოტრიალებული კითხვის შენენ და წერა. მოდი, ლამაზო. კარგად იყავი. თქვენ აღარ არსებობთ. ეს ბოტების აკაუნთი მაინტერესებს რანაირი. ეხა მიდაძებ, კიდე თავს მოიკლავს ახლა ზონაში. არა, მოდი აქ. 7-იანია. მოდი. ეგ არის. პლუს 10,000. აბა რამდენი თასი მაქვს? აა. აბა სუპერ ეირი. ჯესი სპინი. 39,000 პლუს და ძალიან ცოტა და 29,000 თასზე ვარ. ბრავლერები, იცით რამდენი მყავს? 72 92-დან. ამას მაგარი სახელი აქვს, ამარო ჯუჯუ. მაგარი სახელი აქვს. კლენსი. მო მიკო მო რა ის სახელი დრაკო. დაიწყო. აუ, ქრომის ეგრევე მოკლა, მოდი აქ წამ რა. არა რა მახიო, ეგ სამი ფავშკობი. მაგის გამო დაირჩები. შენ განწირული ხარ სიკვდილი. ხო, მგონი მე ყოფილი ვარ განწირული. 100-ზე მალე ავქაჩ ბიჭო, რა კვატი ვარ ესეთი? იქ აქ ლაზარე 28000, 29000 უკვე თითქმის თასი და დრაკოს ბოტებში ვერ ქაჩავ? ვიმე რა. მოდი, აი ეს კაი მომენტი. 800-ზე დარჩა. აბა გავხსნათ. არა. გაიხსნა. ეს არა, ბროკი. სალამი ბროკ. კარგად იყავი. მე კომუნიტი მებები კაი თუ იქნება, მაგაზეც გადავიღებ ვიდეოებს. მოდი. არა, ჯერ ამგის მოკლა. 2 HP გადარჩა. აუ, ჩემი გაიგივნა. მოდი აქ. მოდი შენც. კარგად იყავი. ეგ მოვიგე. პლუს 10,000. 5 რანგზე ხა ავიყვანე? 80, ჰა? ჰა? მაგრამ რაც თავარია, ორი მოგება დამრჩა. და მოდით აქ. ო, ესე არ შეიძლება, არ ვიცოდი ეს და მოვიწყდა თუ ის შეიძლებოდა. ძალიან კაია. მაშინ ესე თუ შეიძლება. აბა, ფარშკობი უფასო. მიდია ვინმე არ მოკლავს. ოთხი ფარშკობი მაქვს. გოკლო იუთუბერ. მოდი. ვისა? ჩემ ფაუს ხელი როგორ გარი? ჩემ ფაუს ხელი ხო როგორ გარი? აი ხა დაკერხა კოლტი. მოდი. ეგ არის. მინუს კოლტი. ერთი მოგება, მხოლოდ ერთი მოგება. ეგ არის. ეს ერთი მოვიგო და всё, მეტი არ მინდა არაფერი. უკვე ორი მოგდა. მაის, მაგარია. შოუდაუნ პლუსი რატო გავუქმენ ისე? რა გაიყო შოუდაუნ პლუსი? ხა სულ კილებზე ვიქნებოდი. და არასდროს არ ვიღადავებდი. მოდი აქ. ვაიმე? ეხა მოკვდები მე. ვახ. გაიქცა. აი ახლა მოკვდი. ჯიგარი ხარ რომ არ მომკალის. ეს დინოზავრზე რო ჩდება რა ჩქარი ხდება მე დრაკო. ო ბარო ბატები. და აბა გამოიცადეთ რა მოხდა ახეს რა ხმა იყო. 29,000 თასი. ხელები ამეწევია ძმაო 29,000 თასი და სულ მალე 30,000 თასი. ეხლა უკვე უნდა გავსინჯოთ ანტივირუსი 8-ბიტი. ლავიდა. პირველად ვთამაშობ. რამდენი ხანია ვთამაშ ეს? აი, ნახოთ აბა რა კომუნიტი მებია. მისტერ პი რაიო, მისტერ პი პორტენრან. ის აუ ეს ოდინდელი მობი. ეგ არის. მაგრამ ჩვენ უნდა გავტესტოთ ანტივირუსი 8-ბიტი, სულ ვაირუსი 8-ბიტს ვეჯახი და ეხლა გამახსენდა რომ აი ანტივირუსი ეს ანტივირუსი არის. პირველად ვნახულობ მეც. არ ვიცი როგორი გასროლის ეფექტები აქვს. ვა ბოტები. ძალიან კაი. რა ვნახოთ? ვა რა ლამაზია. აუ 8-ბიტი კიდევ უფრო შეანელეს და ნახე უკან რა მოყვება. ხო რა ხო ისე ამაში გადავიხადე 640 ხო 640 პიცა. ჩემი არ გეგონათ. მე არ ვიცი ხო. რამხელა რეინჯი აქვს კიდე ამას. ხო არ გვინდა ხო სუპერი. რა? დავნახოთ. აბა, ოპა, კაია. არა, რა ვიცი, მარტო სრულები უნდა შეუცვალო იმენვეთ, ვერაფერს ვერ შეუცვლი. ეს სუპერს რა უნდა შეუცვალო სუპერით? KO ეწერება იქ. რა მაგარია, პლუს 10,000. всё, მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო, არა გავსვდებით და ლაიქები არ ხის გამოწერა და ეს არის ჩემთვის რადგან არ გამოგშერთ მორიგი ესეთი ვიდეოები. ახლა კი დროებით.